მინდა ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ. მე ვიტყოდი ყოველად სკანდალური ამაზრზენიც კი ყოფილი ხელისუფლების ქმედებებიდან. საიდანა ჩემი საზრი ძალიან კარგად ჩანს ის ფარისეული სახე, რომელსაც ისინი ატარებენ და მთელი ამ წლების განმავლობაში. მოგეხსენება ცოტა ხნის წინ რა ამბავი ატყდა ერისიონის ესე რომ ვთქვათ კონცერტებზე რუსეთში. Ყოფილმა ხელისუფლებამ რამის ღალატში დაადანაშაულა ერისიონი და ძალიან ბევრ კითხვებს სვავენ საერთოდ ორიენტაციაზე დღევანდელი ხელისუფლების მათ გეგმებზე კულტურულ და სხვა ტიპის ურთიერთობებზე რუსეთთან და მე მინდა წარმოგიდგინოთ ახლა დაგირიგებთ ყველა ჟურნალის ომის შემდეგ სამი თვის თავზე გრიგოლ ვაშაძის მიერ მიწერილ წერილს რუსეთის კულტურის მინისტრისადმი. ჯერ ტონი რო ავიღოთ როგორია, რომ ლამის მუხლებს უკუცნის და შენი მუხლების ჭირიმეო ამტომ შეელაპარაკება და გარდა ამისა იქვე თავაზობს და ეხვეწება შეიძლება ითქვას კონცერტების ჩატარებას, მათ შორის ერისიონის მონაწილეობით რუსეთში. ეს ხდება მაშინ, როდესაც ქართველი ჯარისკაცების გვამები ჯერ არის გაციებული, ანუ ომიდან სამი თვის თავზე, როდესაც მთელი ქართული საზოგადოება შოკიდან ჯერ არის გამოსული და ამ დროს ესე რომ მონური მორჩილებით პირდაპირ ვიტყვი, ხო? ყოლად ამაზრზენი რიტორიკით. საქართველოს კულტურის მინისტრი, რომელიც ამის შემდეგ ხდება საგარეო საქმეთა მინისტრი და განსაზღვრავს ფაქტიურად მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოს საგარეო პოლიტიკას რა ტონით და რას თავაზობს რუსეთის კულტურის მინისტრს, ანუ იგივე რუსეთის ხელისუფლებას. მე დაგირიგებთ ახლა ამის ეგზემპლარებს ამ წერილის. ამ წერილში წერია იმის შესახებ, ნუ ჯერ ეს ერთი დიდ მადლობას უხდის და ძალიან ესე რომ ვთქვათ, აღფრთოვანებულია მილოცვით, რომელიც მიიღო რუსეთის კულტურის სამინისტრო და მისი დანიშნვის თაობაზე. და ამის შემდეგ თავაზობს, რომ ჩვენ უნდა დავალაგოთ ურთიერთობები და კონცერტების გამართვა, ჩვენ დავაფინანსებთ ამ კონცერტებს რუსეთში და თავაზობს თავისი მეუღლე მოღვაწეობ და მაშინ და მე მგონი ეხაც მოღვაწეობს ოპერის და ბალეტის თეატრი. ერისიონი და ერისიონიც არის ნახსენები ამ ჩამონათვალში, რაც განსაკუთრებით ცინიკურია იმ მარტო იმიზეის გამო, რომ მის საგარეო საქმეთა მინისტრობის პერიოდში მისი გუნდის წარმომადგენლები, რომლებიც ახლა გადაბარგდნენ ესე რომ ვთქვათ საზოგადოებრივ სექტორში, ეს ადამიანები მორალს უკითხავდნენ ერისიონს ამ დღეებში, ამ დღეების განმავლობაში, ხო? აი ეს არის ნამდვილი სახე ხელისუფლების. ახლა გასაგებია, რომ ეს არის ოფიციალური წერილი, კულტურის სამინისტროში რეგისტრირებული და არქივში შეგიძლიათ მოიძიოთ. როგორ მიმართავს გრიგოლ ვაშაძე საქართველოს კულტურის მინისტრი და რას თავაზობს რუსეთის კულტურის სამინისტროს, ანუ რუსეთის ხელისუფლებას, ხო? და აი ეს არის ის ცინიზმი, ის რიტორიკა, რომ თურმე დღევანდელი ხელისუფლება ორიენტაციას იცვლის. თუ ვინმე ორიენტაციას იცვლიდა ამ ორიენტაციის ცვლილებისთვის ომიდან მესამე თვეს საქართველოს ხელისუფლება იყო უკვე მზად. ფაქტიურად ეს არის ესე რომ ვთქვათ გარკვეული ხარკის გადახდა თუ რა დავარქვა, არ ვიცი, ხო? ამის პარალელურად ჩვენ გვახსოვს ის ცნობილი მემორანდუმი, რომელიც თქვენთვის დღემდე არ არის გახსნილი, იგივე ენგუხესთან დაკავშირებით და ბევრი სხვა ქმედება მაშინდელი საქართველოს ხელისუფლების. ეს ადამიანები დღეს ბედავენ და ვიღაცის ორიენტაციაზე ლაპარაკობენ, ხო? რომლებიც მაშინვე ომიდან მეორე დღეს მზად იყვნენ, რომ ჩაბარებოდნენ რუსეთის ხელისუფლებას. აიღეთ ეს წერილი და დანარჩენი თქვენი თუ შეაფასეთ, მე არ მინდა ამ საზიზღრობაზე ამის მეტი ვილაპარაკო. ბატონ გია, ძალიან მიჭირს მართალი გითხრათ სხვა თემაზე გადასვლა, ასეთ იმის მერე. ამ თემაზე მე მგონი უნდა დავამთავროთ. ბატონ გია, კოაბიტაცია თუ მაინც სამოქალაქო დაპირისპირება, ეს თემა მაინც აქტუალური რჩება იქიდან გამომდინარე და თავს აქტუალური რჩება მაგალითად საკონსტიტუციო კონსტიტუციის მიღების შემდეგ. ეხა სასამართლო, საერთო სასამართლოების შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით ისევ აქტუალური ხდება ეს თემა. თქვენ
Diaz, totuși, înainte, când mai întreg ori picropt, upro compromisul abis modzebnis, m-am crehart tu, picropt trop, parlamentul care dar ce nici politicul, zogerti politicul partii, abis cu dânga că te bulgans xade pe biroare neeri cohabitația arunda, șed gestă sunt stari poziția, calicari suplebis, romelișor. Nu modi te se uitcat, arminda am situis chmareba, ramem ce unia cartulis situa, tainat schoureba, ce nu ar trebui să zogă doibis. Წევრები, ხო? Მიუხედავად იმისა, რა გვიკეთებია გუშინ, რა გვიკეთებია გუშინ, წი ყველა ადამიანს აქვს თუნდაც მონანიების უფლება, ბოდიშის მოხდის უფლება, ხო? Რა დანაშაულიც არ უნდა ქონდეს ჩადენილი. Აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება. Რა პირობებზე და როგორ უნდა დავიწყოთ ეს თანაცხოვრება, ეს არის მხოლოდ საკამათო, თორე ის რომ ჩვენ არ უნდა გავაგრძელოთ ტრობა, თუ წარსულში ეს კი რაღაცა ყოფილა, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. Აქ არის ორი რადიკალური მოსაზრება, ხო? ერთის მხრივ საუბარია სრულ ამნისტიაზე, მეორის მხრივ საუბარია ამნისტიის არარსებობაზე, არანაირ კოჰაბიტაციაზე და ფაქტიურად ტრის რანგშია აყვანილი ყოფილი ხელისუფლება, ხო? ჩემის აზრით, არც ერთი ეს რადიკალური პოზიცია არ არის სწორი, იმიტომ რომ ერთის მხრივ სრული ამნისტია თვითონ ნაციონალური მოძრაობის ინტერესებში არ არის, ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ არ აღდგა სამართლიანობა და საზოგადოებამ დაინახა, რომ სამართლიანობის პრინციპები არ იქნა დაცული და უპირობოდ ეპატია ყველას ყველაფერი, ეს გამოიწვევს კიდევ უფრო დიდ აგრესიას საზოგადოების მხრიდან. მეორეს მხრივ, მათი მტრად გამოცხადებაც მიმაჩნია, რომ არასწორია, მაგრამ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყველა მხარემ უნდა შეუწყოს ამას, ამ ყველაფერს ხელი, ხო? მე რო დაუბრუნდა ნაციონალური მოძრაობა სამწუხაროდ არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ შედგეს რეალური გამთლიანება საზოგადოებას. პირიქით, სულ უფრო და უფრო აგრესიული ხდება, რაც ბუნებრივია, ადეკვატურ აგრესიას იწვევს მეორე მხრიდან, ხო? მისი უკომპრომისობა, ჩემის აზრით, არის აბსოლუტურად გაუგებარი და თვითონ ნაციონალურ მოძრაობას აყენებს ძალიან სერიოზული რისკების ქვეშ. აი, იგივე მიხეილ სააკაშვილის ბოლო პერიოდის მოღვაწეობა რო გავიხსენოთ, ხო, რამაც მე საბოლოო დამარცხმუნა, რომ ის ნამდვილი ქართველია, ხო? ადრე ესე რომ ვთქვათ, სულ იყო პრეტენზიები, რომ მას არ აქვს ქართული ხასიათი, როგორც ჩანს, მას აღმოაჩნდა ეს ქართული ხასიათი და შევეცდები აგიხსნათ, რას გულისხმობ, ხო? ის, რაც მას ჭირს, მე ამას დავარქმევდი პოლიტიკურ იმპოტენციას. Საერთოდ ადამიანი, როდესაც გადადის იმ ფაზაში, როდესაც მას აღარ შეუძლია რაღაცა, მაშინ ცდილობს, რომ განსაკუთრებით მაგარ მამაკაცად წარმოადგინოს თავი, ხო? ის დაახლოებით ესე იქცევა, ანუ ენით უნდა გააკეთოს ის, რისი შეაძლებობაც რეალურად არ აქვს. აი, ეს არის ის აბსურდი, რომელშიც ნაციონალური მოძრაობა დღეს იმყოფება, ხო? ანუ ყველა ხედავს, რომ არ არსებობს შესაძლებლობა, მაგრამ თავხედურად ყოველდღიურ შეტევაშია ის და არიან ის და მისი თანამოაზრეები. ერთადერთი სიმბოლო აქვს დარჩენილი ძალაუფლების, ეს არის დროშა და მოახერხა, რომ ერთი ბავშვის ტრაგედიაზე ეს ერთადერთი სიმბოლოც კი გამოიყენებინა და სასახლიდან დაუშვა, ესე რომ ვთქვათ, დროშა. Ნუ, გასაგებია, რომ ტრაგედიაა მესმის, მაგრამ აი ესეთ აბსურდამდე ადამიანი მისული, ხო? Așa რომ კოჰაბიტაცია თუ თანაცხოვრება არის აუცილებელი, მაგრამ ეს არის ომხრივი პროცესი. რაც შეეხება საერთო სასამართლოების კანონს, დაუშვათ იგივე საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონპროექტს, ხო? აქ საუბარია ერთადერთ რაღაცაზე. ყოფილ ხელისუფლებას უნდა რომ გაახანგრძლიო. ერთის მხრივ შინაარსობრივად ვერ ედავება იმას, რომ პრინციპები თვითონ იუსტიციის საბჭოს არჩევის იქნება ეს თუ იგივე საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის პრინციპები არის შესაცვლელი. ანუ შინაარსობრივად ამაზე ვერ დაობს და ერთადერთი ეპოტინება რას, რომ ის ძველი სიტუაცია, როდესაც ერთიც და მეორეც იყო კონტროლირებადი, რაც შეიძლება დიდხანს შეინარჩუნოს. Anu, არამბობს, რომ სიტუაცია არის შესაცვლელი, მაგრამ მოდი ეს არ გავაკეთოთ დღეს. გავაკეთოთ 5 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ და მანამდე დამიტოვე მე სათამაშოები, იმისთვის, რომ კიდე რაღაცეები დამჭა გასაფუჭებელი და მოდი ბარემ ბოლომდე გავაფუჭებ ამ ჩემი ესე რომ ვთქვათ, დანიშნული თუ პოლიტიკურად ანგაჟირებული ადამიანების მეშვეობით, ხო?
სხვანაირად, სხვანაირად რა ლოგიკა შეიძლება იყოს იმაში, რომ თუ ეთანხმები პრინციპებს, რომ იუსტიციის საბჭოს არჩევი, ესე რომ ვთქვათ, არჩევის წესი უნდა შეიცვალოს და უნდა მოხდეს მისი გამიჯვნა, მისი დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა რეალური ნებისმიერი ხელისუფლების მიმართ, ეს იქნება ნაციონალური მოძრაობა, დღეს ქართული ოცნება თუ კიდე სხვა ხელისუფლება. Tu amas ეთანხმები, შეკაი ადამიანო, მოდი დღესვე დავიწყოთ. Ratom ginda ro es procesi gaceilo, kho? Ratom ginda ro es diskreditirebuli sistemebi, chaobshi mqopi sistemebi kidev sheinarchuno. Anu ertaderti ragatsa tvitgadarchenis instinkti gamozdravs, magram realurat tvitgadarchenis natsulat igeb absoluturat sapirispiro shedeks, imitoro agresia samtsukharo sazogadoebis mkhridan, romelits itkhovs samartlianobas, ara khval da zeg, arame dges. Იზრდება ყოველდღიურად, ხო? მათ არ ესმით, რომ ამ ცვლილებებს საზოგადოება დღეს ითხოვს და გადავადება ამ ცვლილებების ისე მათაყენებთ განსაკუთრებული რისკის წინაშე, ხო? პატიება მოსდევს ბოდიშს. ბოდიშის ერთ-ერთი ფორმაა სერიოზული, სისტემური, რადიკალური ცვლილებების დაწყება დღეს და არა ხვალ და ზეგ, ხო? ის, რომ გახელაძე კიდე იჯდება საზოგადოებრივის ბორჩი, ერთი წელი იქნება თუ ორი წელი, თუ არ ვიცი კიდე რა ვადა აქვს. ამით ისინი თავის ამოცანას კი არ წყვეტენ. თვითონ იქმნიან ძალიან დიდ პრობლემას და გახელაძე საყენებენ ძალიან სერიოზული რისკის ქვეშ, საზოგადოების რისხვის რისკის ქვეშ, ხო? ამას ვერ ხვდებიან ეს ადამიანები. ამიტომ ამბობ, რომ ამას ქვია პოლიტიკური იმპოტენცია, რომელიც მთავრდება ძალიან ცუდად. როდესაც არ შეგიძლია, უნდა თქვა, რომ არ შეგიძლია. Და არ უნდა ეცადო, რომ ეპუტინო იმას, რაც შენი აღარ არის, ხო? საზოგადოებრივი არხი, ესე იქნება ეს თუ იგივე, რა ქვია, იუსტიციის საბჭო, ეს არის ხალხისთვის საჭირო ინსტრუმენტები. ერთი მხრივ სამართლიანობის უზრუნველყოფისთვის და მეორე მხრივ თავისუფალი სიტყვის უზრუნველყოფისთვის. Როდესაც ერთმა გაუგებარმა ადამიანმა გადაწონა მთელი საზოგადოებრივის კოლექტივი, ხო? Და ბორდი დღემდე ზის და ვითომ არაფერი არ ესმის და ეპოტინება რაღაც გაუგებას, მათ რა გონიათ ამით პრობლემას წყვეტენ თუ ძალაუფლებას ინარჩუნებენ? ისინი რისკის ქვეშ აყენებენ პირველ რიგში თავის თავს. ბატონო, მე საერთო სასამართლოების შესახებ ან რეფორმის ამ რეფორმის განხორციელებას თქვენ ელოდებით, რომ სასამართლოებში მოხდება სამართლის აღდგენა, ანუ პოლიტიკო ნაციონალების ლიდერშიფის დაკავებებისთვის მზადება, როგორც მომონძაზე სამართლე მე არ ველოდები. იცით რა მას რატო გეკითხებით? იგივე ბაჩო ახალაესთან დაკავშირებით, რომელზედაც იუსტიციის მინისტრმა თვითონ იხმარა ტერმინი, ის ხო მონსტრი და შემდეგ რა საქმეებიც მივიდა სასამართლოში, ნუ უბრალოდ როგორც კომენტარები კეთდება, ძალიან ისე. Რა არის ისე თქვენ კითხვაში ჩადებულია ზუსტად ის, რომ არსებული სასამართლო დღეს კონტროლირდება ნაციონალური მოძრაობისგან. ზუსტად ეს არის ჩადებული. დღეს საერთო სასამართლოების შესახებ კანონზე არის ორი საკითხი, რომელიც დღეს დღის რიგში, ხო? ერთი არის, რომ როგორ აირჩეს თვითონ იუსტიციის საბჭო, რომ იგივე უმცირესობას ჰქონდეს თავისი ბერკეტები მასში, ანუ მათ თავაზობენ თანამონაწილეობას ამ პროცესში. არა იმას, რომ მე მთლიანად მე დავაკომპლექტებ. მოდი მიიღე მონაწილეობა, იმას ეუბნებიან. ანუ პოლიტიკური ანგაჟირებისგან გათავისუფლებაზეა ლაპარაკი. ეს არის საკითხი. ამაზე კი ბატონო იმჟელონ, ვისაუბროთ და როგორ გავათავისუფლოთ პოლიტიკური კომპონენტისგან, ამაზე ვილაპარაკოთ. მაგრამ ის, რომ მიუხედავთ იმისა, ეს ფორმულა იქნება თუ არა მოძებნილი, ის ძველები შევინარჩუნოთ. იმიტომ რომ თუნდაც ბაჩო ახალაიას და სხვა მაღალჩინოსნების დანაშაულის საკითხი შეიძლება იყოს განხილული და მათ ჭირდებათ კრიშა ანგაჟირებული მოსამართლეების სახით, ეს არის სწორი მიდგომა და ეს არის სახელმწიფოებრივი მიდგომა. ზუსტად თქვენ კითხვაშია ჩადებული ის, რომ დღეს არის სასამართლო პოლიტიკურად ანგაჟირებული და მის გათავისუფლებაზეა ლაპარაკი. რომ სამართალი შედგეს და ბაჩო ახალაია რეალურად თუ დამნაშავია, ის იქნას დაპატიმრებული და თუ უდანაშაულოა, იყოს გათავისუფლებული. შეგახსენებთ ერთ მარტივ რაღაცას, რომ ბაჩო ახალაიამ უარი თქვა, ასე რომ ვთქვათ, ნაფიც საჯულთა სასამართლოზე. რატომ თქვა უარი? არენდობა ქართულ საზოგადოებას? მე ფიქრობ, რომ ის არენდობა საზოგადოებას არის. ერთ მოსამართლე ჩემი ასენდობა და ქართულ საზოგადოებას არენდობა. საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში მოსამართლეს კი არ გამოაქვს ვერდიქტი, საზოგადოებას გამოაქვს ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის, ნებისმიერი
საზოგადოების წევრებს, მათ შორის მოსამართლეებმაც უნდა იცოდნენ, რომ მოსამართლეებისთვისაც განაჩენი გამოაქვს საბოლოო ჯამში ქართულ საზოგადოებას. მათ ეს არ ესმით. Და რას ეპოტინებიან, გაუგებარია აბსოლუტურად, ხო? აქედან გამომდინარე, შინაარსზე ვილაპარაკოთ, კი ბატონო, თუ ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალური მოძრაობა ხედავს იმის საფრთხეს, რომ სასამართლოები იუსტიციის საბჭოს მეშვეობით იქნებია გაკონტროლებული, კი ბატონო, ფორმულაზე ვილაპარაკოთ კომპლექტაციის, მაგრამ რა შუაშია გადავადება? რა დევს გადავადების უკან? Დროის მოგება რისთვის? Რო დამალონ დანაშაული, ხო, მეტი ხო ამოცანა მათ დღეს არ აქვთ. ერთადერთი მათი ამოცანა დღეს არის, რომ დამალონ 9 წლის განმავლობაში ჩადენილი დანაშაული. დამალონ აი ეს თავისი სახე, რომელიც ამ წერილშია წარმო, როგორ უწვებოდნენ რუსეთს ომიდან მეორე თვეს რეალურად. Და დღეს ხვასედავებია, რომ პრორუსული ორიენტაცია და ევროპა და პრინციპულები უნდა თურმე დღევანდელი ხელისუფლება პრინციპული უნდა იყოს რუსეთთან მიმართებაში. როდესაც მონური მორჩილებით საქართველოს კულტურის მინისტრი ომიდან მესამე თვეს, როდესაც ქართველი მეომრების გვამები ჯერ გაციებული არისო, მონური მორჩილებით რა წერილებს წერს, ხო? ბატონო, ადრეც გააკეთეთ თქვენ რამდენიმე კომენტარი ამასთან დაკავშირებით, თუმცა მინდა კიდე კითხოთ. ნაციონალურ მოძრაობას თქვენ ხედავთ ოპოზიციაში, თუ მის ადგილს მაინც თქვენი აზრით სხვა პოლიტიკური პარტიები დაიჭერენ, იმიტომ რომ არ გაჩნდა ახალ განსაკუთრებით არასაპარლამენტო პარტიებს შორის გარკვეული მოძრაობა და ისინი ამბობენ, რომ მესამე ძალა უნდა შეიქმნას ამასთან დაკავშირებით. ეს გარდაუვალია. მე ვხედავ ნაციონალური მოძრაობა, მე ნაციონალური მოძრაობა როგორც პოლიტიკური ერთეული არის რადიკალური მოსაზრებები, რომ უნდა გასამართლდეს პარტია, მე ამას არ ვეთანხმები. რეჟიმი უნდა გასამართლდეს, ამას ვეთანხმები, ხო? მაგრამ რეჟიმი არ იყო მთლად პარტია. იმ პარტიაში არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ну ყოველ ჩემის აზრით შეიძლება ეშლებოდა, მაგრამ რაღაც იდეას ემსახურებოდა. აქედან გამომდინარე, მათ უნდათ პოლიტიკაში ყოფნა ამის საწინააღმდეგო, არავის არაფერი არ უნდა ქონდეს. რეჟიმი იყო კრიმინალური და არა პარტია საბოლოო ჯამში, ხო? აქედან გამომდინარე, ნაციონალური მოძრაობის ადგილს ხედავ, პერსპექტივას მაინც და მაინც ვერა, მაგრამ ესეც მათზეა დამოკიდებული, რამდენად ადეკვატური იქნებიან იმ ვითარებისადმი, რაც ქვეყანაში ყალიბდება დღეს. ის რომ გაჩნდებიან სხვა პოლიტიკური ძალები, ამას უნდა შევეგუოთ, იმიტომ რომ იგივე გამოკითხვებით აჩვენებს, რომ ნაციონალური მოძრაობა არის საკმაოდ შერყეული მისი რეიტინგი. საზოგადოებაში საყრდენი მას პრაქტიკულად აღარ აქვს. ქართული ოცნებაც მთლიანად პოლიტიკურ სეგმენტს ვერ ფარავს. ასე რომ დარჩენილია ძალიან დიდი ვაკუუმი დარჩა დღეს, ხო? ელექტორალური ვაკუუმი დარჩა. ბუნებრივია, რომ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს ექნებათ ამ ვაკუუმის შევსების მცდელობა. და ამაში ცუდი და განსაკუთრებული და ტრაგიკული არაფერი არ არის. საერთოდ ჩვენ თუ ევროპისკენ მივდივართ, ევროპული დემოკრატია არ გულისხმობს ორპარტიულ სისტემას, ხო? ევროპული დემოკრატია გულისხმობს მრავალ მულტიპარტიულ სისტემებს, ეგრეთ წოდებულს, და მე ნამდვილად ვისურვებდი, რომ საქართველოში ადრე თუ გვიან ჩამოყალიბებული იყოს მულტიპარტიული დემოკრატია, სადაც ეს შეიძლება შორეული მომავლის პერსპექტივაა, მაგრამ მთავრობასაც კი ერთი პოლიტიკური ძალა ვერ დააკომპლექტებს და აუცილებელი გახდება კოალიციური მთავრობის კომპლექტაცია, ხო? ეს მოდელი ჩემთვის არის ნამდვილად დემოკრატიის ყველაზე მაღალი ხარისხის მოდელი, რისკის შემცველი, რა თქმა უნდა, მაგრამ რისკის გარეშე არ არსებობს დემოკრატია, ასე რომ მე ვფიქრობ, ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი და ჩვენ არათუ ხელი არ უნდა შეუშალოთ ამას, არამედ უნდა მივყვეთ და შევხედოთ როგორ გავითარდება მოვლენები. რა შეხება მართალია, შორს არის ჯერ დრო, არ არის ჯერ დრო, მაგრამ საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით დასახელდა თითქოს უკვე კულუარებში, რომ სალომე ზურაბიშვილი შეიძლება იყოს საპრეზიდენტო კანდიდატი. ყოველ შემთხვევაში ბიზნესმენმა განაცხადა, რომ გარკვეული რაღაცა ფორმით შეიძლება ის იყოს ქართული ოცნების გუნდში. თქვენს მის ფუნქციას და ადგილს ად მოიაზრებთ ქართულ ოცნებაში და აქვე მინდა ნინო ბურჯანაძესთან დაკავშირებით კითხოთ, იმიტომ რომ მასაც თითქოს ჰქონდა მოლაპარაკებები ბიზნესმენიშვილთან ჩვენი ერთ-ერთი ინფორმაციით, რომ ისიც მასაც სურდა, რომ ყოფილიყო ქართული ოცნების კანდიდატი საპრეზიდენტო მარათონში. თუ შეგა ნუ რა შეიძლება ერთი წუთით
რა შეიძლება ქალების პრობლემა რო ქალბა ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს მე არ მინახავს დიდი ხანია ქალბატონი სალომე ალბათ იმედი მაქვს შევხვდები და ვესაუბრები დიდი ხანია არ მინახავს მე მისი კანდიდატურის განხილვის შესახებ არაფერი ამსმენია თუმცა ის ნამდვილად ღირსეული ადამიანია ღირსეული პიროვნებაა ნებისმიერი პარტიისთვის და ნებისმიერი პოლიტიკური ძალის ღირსეული კანდიდატურა იქნება ნებისმიერ თანამდებობაზე. ეხლა რამდენად საპრეზიდენტოა, მე გამიჭირდება ამაზე პასუხისგაცემა, უბრალოდ არ მიფიქრია ამ თემაზე, არ ვიცი. რა შეიძლება ნინო ბურჯანაძე, ნინო ბურჯანაძე აქვს თავის პარტია. მე ჯერ ისეთი არ დავადასტურებ, რომ ესეთი ტიპის კონსულტაციები ნინო ბურჯანაძის ბიზნესმენშულთან ჰქონდა. რამდენადაც მე ვიცი, ესეთი კონსულტაციები არ ყოფილა და მე რამდენადაც ვიცი, შეხვედრაც კი არ ყოფილა ბიზნესმენიშვილსა და მას შორის. რაც მე ხო როდის იყო ეს შეხვედრა, მე ეგეც არ. Ну, არჩევნების წინ იქ სხვა რეალობა იყო, შეიძლება ხო იყო მაშინ რაღაც შეხვედრა, მაგრამ მას შემდეგ შეხვედრა არ ყოფილა. მას აქვს თავის პოლიტიკური ძალა, სრული უფლება აქვს პრეზიდენტად იყაროს კენჭი, მაგრამ თავისი პარტიიდან ქართული ოცნების კანდიდატი ქალბატონინო როგორ შეიძლება გახდეს, მე ყოველ შემთხვევაში დღევანდელ პოლიტიკურ რეალობაში ამის თეორიულ შესაძლებლობასაც ვერ ხედა. ასე რომ თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის არის ძალიან წონიანი ფიგურა არსებულ რეალობაში, მაშინ როდესაც ფაქტობრივად არის ძალიან ბევრი ოპოზიციური ძალა, ყველა სუსტი სამწუხაროდ, მაგრამ ყველა აქვს გარკვეული პოტენციალი. მას რა თქმა უნდა, ეხლა რამდენად პერსპექტიულია, მე ამაში ეჭვმეპარება, თუ ის ცალკე თავის პოლიტიკური ძალით მიიღებს ამ მარათონში მონაწილეობას, მაგრამ მეორე მხრივ ამის უფლებას ვერავინ ვერ წაართმევს და სხვა პარტიების კანდიდატებზე ნაკლები არაფრით არ არის. მაგრამ ნინო თქვა, რომ ის თქვენ უნდა უმა თქვენი გამარჯვება, ეს არის მისი დამსახურება, იმიტომ რომ 26 მაისს რო არ ყოფილიყო, არ იქნებოდა. Ну, ეხა მე ვფიქრობ, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ვალში არ. Раз, ისიც საერთოდ გვახასიათებს, ძალიან ბევრი ადამიანი იბრალებს და ამბობს, რომ მისი დამსახურება ყველაფერი ამაში. ესეც მისი უფლება, რა თქმა უნდა, მას აქვს გარკვეული წვლილი, მაგრამ მისი წვლილი თუ ესეა შეფასებული მისი მხრიდან, ეს რბილად რომ თქვა, ძალიან გადაჭარბებულია. მე კითხვა გაქვს. ბატონგია, კიდე ეჩით რა მინდა კითხოთ თუ შეიძლება. რა შეეხება ამნისტიას თქვენ ამბობდით? ეს დაწყებულია ეს პროცესი რამე ის. Ну, არ ვიცი, მაგალითებში რა ხდება, ჩვენი ინსტიტუტის ფარგლებში ჩვენ გვაქვს გარკვეული რეკომენდაციები შემუშავებული და უახლოეს პერიოდში ინსტიტუტი წარუდგენს საზოგადოებას, ხელისუფლებასაც და მთლიანად საზოგადოებას თავის შეთავაზებას, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ რაღაც ტიპის ამნისტია ქართულ საზოგადოებას აუცილებლად ჭირდება, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ მოხდება საბოლოო დაწყნარება საზოგადოების. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ გვყავს ერთის მხრივ ასეულობით ათასი ადამიანი, რომელიც მოითხოვს სამართლიანობის აღდგენას და ამასთანავე გვყავს რეჟიმის მიერ ძევლად აყვანილი ათასობით ადამიანი, ყოფილი რეჟიმის მიერ ათეულობით ათასი ადამიანი, რომელიც ფორმალური სამართლის გაგებით დამნაშავედ იქცა თავის დროზე სამწუხაროდ, ხო? ეს ადამიანები ჩემის აზრით გასათავისუფლებელი არიან პასუხისგებლობისგან, ანუ მათ დღეს უწევთ გარკვეულ სტრესში ცხოვრება. მე ვფიქრობ, რომ ეს აღარ უნდა გაგრძელდეს. უნდა მოხდეს დიდი შერიგება. რა ფორმით და როგორ? ალბათ ამაზე ფართო საზოგადოება უნდა იმშილოს. და რა შეიძლება სალომე ზურაბიშვილს მინდა მიუბრუნდე მან, თქვენ თქვით, რომ სხვა პარტიის წევრი როგორ უნდა გახდესო ჩვენი მის კანდიდატია, თუმცა სალომე ზურაბიშვილმაც. სალომეზე არ მეთქვამს მე. არა, ვიცი, ნინოზე თქვით, მაგრამ სალომესაც თქვა, რომ ჩემი სალომეაც თქვა ესეთი ფრაზა, რომ ჩემი პარტიის ერთადერთი პრობლემა ფინანსებია და ფულიო და ეს შემთხვევით ნათქვამი ფრაზა იყო თქვენი აზრით? ხო, არ ვიცი, ეხლა რამდენად ჭირდება მას თქვენი დახმარება, ანუ ეს რამდენად იყო მესიჯი კარგად? არა, ნუ ეხლა ერთი პარტია მეორეს ვერ დააფინანსებს და ეხლა რატო უნდა დააფინანსოს, ხო? მე საერთოდ აი, როდესაც პარტიის პრობლემაზე ფულია ხოლმე წინაპლანზე წამოწეული, რომ ფული მომეცი და მე რაღაცას გავაკეთებ, ხო? ქვეყანას მე მაგეთი რაღაცების არ მჯერა, ხო? პოლიტიკაში ფული არის მნიშვნელოვანი, მაგრამ პოლიტიკა არ არის მამოძრავებელი ძალა. პოლიტიკის მამოძრავებელი ძალა მაინც არის სიმართლე, წესიერება და საზოგადოებასთან ადეკვატური კომუნიკაცია.
puli არის საჭირო, მაგრამ puli არის მხოლოდ და მხოლოდ საშუალება და არ შეიძლება მისი გაფეთიშება. Ჩვენ ყავდა ეს პოლიტიკოსები, რომლებიც ამბობდნენ, რომ მომეცი puli და მე ამას გავაკეთებ. Ara sinamdvileshi kho kho ჩვენ გვახსოვს ბევრი ისტორია ამის შესახებ. Thank you.